ჩვენ ტვინში მოწყობილი არის უკვე სისტემა ისე, რომ ჩვენ ყველაზე მეტად ვეძებთ და გვინდა ის ინფორმაცია, რა ინფორმაციაც ამტკიცებს უკვე ჩვენ მიერ მიღებულ და აღიარებულ სიმართლეებს. იქნება ეს სოციალური, პოლიტიკური, მხატვრული თუ ასე შემდეგ. არა აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა. ანუ ჩვენ ვეძებთ და ვცდილობთ მოვიპოვოთ ეს ინფორმაციები და ეს ინფორმაციები ჩვენთვის ყურადღებას იქცევს და ხშირად გვაინტერესებს. და სოციალურ მედიაშიც სოციალური მედიის ალგორითმები პრაქტიკულად იგივეს გვიკეთებენ ჩვენ, რაც კიდევ უფრო პრობლემურს ხდის ჩვენს ყოფას, იმიტომ რომ ჩვენი ტვინი უკვე ასე არის მოწყობილი და უკვე ჩვენ სამყაროც სოციალური მედიის ალგორითმების მეშვეობით უკვე ასე არის მოწყობილი.